ბიძინა ივანიშვილს ერხევა, ჯერ არ დაერხა, მაგრამ ერხევა. ასე უნდა დავიწყოთ ჩემი დღევანდელი ვიდეო ბლოგი და მე გეტყვით იმასაც, რომ რაც დრო გადის, მით უფრო ვიწროვდება მარყუჟი მისი კისრის გარშემო იღბალა და ყისმათიანი კაცია ოლიგარქი ივანიშვილი, მაგრამ მე ვეჭმობ, რომ ამ შემთხვევაში ის უბრალოდ ვერ გადარჩება თუ ადეკვატური კი არა, ზე ადეკვატური არ იქნება. მივაქციოთ ყურადღება იმას დეტალებს, როგორ განვითარდა მოვლენები თუ აქამდე საქართველოსთან დაკავშირებით ამერიკის შეერთებული შტატებიდან ან ოკეან გაღმა არსებული არაჩვეულებრივი ქვეყნიდან ერთი კილკილა სიტყვაც კი არ იყო თქმული წელიწად ნახევარი გავიდა მას შემდეგაც ტრამპის ადმინისტრაცია შეერთებულ შტატების მართავს ამ ხნის განმავლობაში უკვე ახლა ბოლო ერთი კვირაა დაახლოებით ცოტა მეტი შეიძლება ამერიკის შეერთებული შტატებიდან ძალიან და უკიდურესად მკაფიო სიგნალები ისმის კავკასიის რეგიონის მთავარი ქვეყნის საქართველოს და მისი ხელისუფლების, ასე დავარქვათ თქვენის ნებართვით, ჩემი აზრით, დე-ფაქტო ხელისუფლების, არაკანონიერი ხელისუფლების, მაგრამ მაინც დავარქვათ ხელისუფლება ქართული ოცნების მოკლედ მისამართით და გასაგონად. კავკასიის რეგიონის წარმოდგენა მართლაც წარმოუდგენელია, შეუძლებელია საქართველოს გარეშე, რომელიც ოდესღაც წლების და ათწლეულების განმავლობაში ამ რეგიონის მთავარი, ამ რეგიონის ლიდერი ქვეყანა იყო. მაგრამ წელიწად ნახევრის განმავლობაში დაახლოებით ვაშინგტონს სიტყვაც არ დაუძრავს საქართველოსთან დაკავშირებით მიუხედავად იმისა, რომ რა არ მოხდა ამ ჩვენს არაჩვეულებრივ ქვეყანაში ამ წლინახევრის განმავლობაში. ადამიანის უფლებები ირღვეოდა, ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო ინტერესს და საქართველოს სახელმწიფო ინტერესს ღალატობდა ბიძინა ივანიშვილი და მისი გუნდი, მისი ბანდიტების გუნდი, ეს ჩემი ინტერპრეტაციაა და ასე შემდეგ, მაგრამ ვაშინგტონი დუმდა ვაშინგტონისთვის პრიორიტეტი და უმნიშვნელოვანესი იყო ურთიერთობის დარეგულირება სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის და ამ ორ სახელმწიფოში მნიშვნელოვანი ეკონომიკური ინვესტიციების განხორციელება პირველ ყოვლისა ასაკვირველია გულისხმობ ტრამპის გზას მშვიდობისა და კეთილდღეობისათვის, რომელიც ეს პროექტი არსებობს და ირანში, როგორც კი მომრგვალდება, ან ერთგვარად მოგვარდება ირანის პრობლემა, რასაკვირველია, ეს პროექტი წინ წაიწევს, დაიძვრება და მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ შუადერეფრის ეს განშტოება, ტრიპის განშტოება ამოქმედდება თავისი მათ შორის უსაფრთხოების კომპონენტის დამატებით, აღარ ვლაპარაკობ უშუალოდ ინფრასტრუქტურაზე, როგორც ასეთზე, რომელიც აღმოსავლეთს დასავლეთთან დააკავშირებს და საქართველოს ამ კამპოტიდან ამოვარდნილი იყო საქართველოს შუადერეფრის უმნიშვნელოვანესი ქვეყანა, რომელიც გეოპოლიტიკურ ჩიხად იქცევა, თუ ბიძინა ივანიშვილი ამ პოლიტიკას გააგრძელებს, ან ბიძინა ივანიშვილი საერთოდ დარჩება საქართველოს ხელისუფლებაში ძალაუფლების კვერთხის მფლობელი თუ იქნება, მაგრამ შეერთებული შტატებიდან საქართველოსთან დაკავშირებითაც ამოიღეს ხმა, მე მესმის, რომ ხელისუფლებად წოდებული ჯგუფის წარმომადგენლები იტყვიან არა, ჩვენ ურთიერთობა ყოველთვის გქონდა ვაშინგტონთანო და გაიხსენებენ მარკო რუბიოს წერილს, რომელიც არც მიიღო ბიძინა ივანიშვილმა, ანუ კონვერტი არც გახსნა, გაიხსენებენ იმას, რომ ყაველაშვილმა თითქოს და ხელი აუწია ტრამპს, უფრო ზუსტი რომ იყო ტრამპმა თითქოს და ყაველაშვილს აუწია ხელი, არ მინდა შემეშალოს და თუ არ ვწდები ვატიკანში, არ მინდა შემეშალოს, გაიხსენებენ იმას, რომ მარკო რუბიოსა და ირაკლი კობახიძეს შორის შედგა ერთი სატელეფონო საუბარი და თუ არ ვწდები ერთხელ ან ორჯერ მაქსიმუმ ერთხელ ისინი მართლაც გადაიკვეთდნენ ერთ-ერთ საერთაშორისო ფორუმზე, ამასაც გაიხსენებენ, მაგრამ რეალურად ჩვენ ხომ ვიცით, რომ არანაირი არსებითი ურთიერთობა საქართველოს ხელისუფლებასა და ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლებას შორის ამ წელიწად ნახევრის განმავლობაში არ ყოფილა, მაგრამ მაისის ბოლოდან მას შემდეგ, რაც პიტერ ანდრეული და სხვა თანამდებობის პირები, სხვა მნიშვნელოვანი პერსონები ჩამოვიდნენ საქართველოში და განსაკუთრებით ბოლო ერთი კვირა დინამიკა საქართველოსთან დაკავშირებით ამერიკის შეერთებული შტატების უმაღლესი თანამდებობის პირების განცხადებებისა საოცარი, ან აქამდე, ასე ვიტყვი, აქამდე არ დახულია, ყველაფერი დაიწყო რასაკვირველია ჯო ვილსონის არა შეკითხვით, არამედ ჯო ვილსონის შეფასებით და უკვე შემდგომ შეკითხვით, რომლითაც კონგრესმენმა მიმართა შეკითხვით სახელმწიფო მდივან რუბიოს
და უთხრა, მანამდე კი უთხრა, შემდეგი რამ საქართველოს მართავს პროირანული და პროჩინური ხელისუფლება და თქვენი დამოკიდებულება როგორია ამასთან დაკავშირებით, უსაინტერესოესი, დაწონილესი პასუხი გასცა მარკო რუბიომ სახელმწიფო მდივანმა, რომელიც რასაკვირველია სიტყვებს ასე არ აბრახუნებს, როგორც ასე მაგალითად მაკა ბოჭორიშვილი, ირაკლი კობახიძე თუ შალვა პაპუაშვილი, ყველა აქცენტი, ყველა მახვილი, ყველა ამოსუნთქვა გათვლილია, გაწერილია. არ მინდა თქვა რომ ნავარჯიშებია მეთქი, მაგრამ ყველაფერი იცის მარკო რუბიომ, ჩემი მოსაზრებით ბოლო პერიოდის ალბათ მაინც საუკეთესო სახელმწიფო მდივანმა, ჩემი მოსაზრებით ბევრად უკეთესმა ვიდრე კონდოლიზა რაისი იყო, ან ბევრად უკეთესმა ვიდრე ენტონი ბლინკენი იყო, სხვების გახსენებაც შეიძლება, მაგალითად მაიკლ პომპეო იყო, მასზე პირველი კადენციის დროს სახელმწიფო მდივანი, მასზე უკეთესმა სახელმწიფო მდივანმა, კერძოდ მან თქვა რომ მე გეთანხმებითო, მე ვიზიარებ თქვენ შეშფოთებასო, მაგრამ ამავდროულად იმასაც გეტყვით, რომ საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლება ქართული ოცნების მოგმართეს შეკითხვით, ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტია, ასპექტია, მოგმართეს შეკითხვით ჩვენი აზრით როგორ უნდა გამოსწორდეს ურთიერთობა შტატებსა და საქართველოს შორის და ჩვენ ამ კითხვაზე ჩვენი პასუხი გავეცით და კერძოდ ესეც უმნიშვნელოვანესი ასპექტია, პასაჟია მარკო რუბიოს სიტყვისა, კერძოდ ჩვენ თქვითო, ჩვენ ვუთხარითო, რომ საქართველოს უნდა გამოასწოროს ქცევა საქციელი და საქართველოს უნდა გამოასწოროს ტრაექტორია, მოძრაობის ტრაექტორია. იგულისხმება უკვე შემდგომ მეორე დღეს ბანდიტი ირაკლი კობახიძე გამოვიდა სიტყვით კი არა, მისცა კომენტარი და თქვა შემდეგი და ამგვარი შეკითხვით ჩვენ არასოდეს არ მიგვიმართავს ვაშინგტონისთვისო და ჩაკითხვაზე ჟურნალისტი ჩაეკითხა მერე ირაკლი კობახიძეს, რომელიც საკუთარ თავს პრემიერ-მინისტრს უწოდებს, კი მარა იტყუება მარკო რუბიო, არაო ტყუილი რა შუაშია, უბრალოდ ადამიანები კაცნი ვართ, ადამიანები ვართ და ამ ინტერპრეტაციით უპასუხა ჯო ვილსონს პროვოკაციულ შეკითხვაზე, ეს სხვა საქმე თქვა, მაგრამ პრინციპში ეს სახელმწიფო მესიჯია. მარკო რუბიომ სახელმწიფო მდივანმა ჯო ვილსონი რაღა იმახსენე, მეორედ თუ მესამედ, არ ემკეთვით, რომ ჯო ვილსონი უკვე შემდგომ პლატფორმა X-ზე დაწერს შემდეგ სიტყვებს, მან აღმაშფოთებელია, რომ ირაკლი კობახიძე ეს პრორუსი კაცი არაადეკვატური და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ეს ჩემი ინტერპრეტაცია. მარკო რუბიოს ადანაშაულებს ტყუილის თქმაში აღმაშფოთებელია, რასაკვირველია მარკო რუბიოს არანაირი ტყუილი არ თქოს, მართლაც მიმართა საქართველოს ხელისუფლებად წოდებულმა ჯგუფმა, ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლებას, კონკრეტულად სახელმწიფო დეპარტამენტს ალბათ უფრო და შესაძლოა თეთრსახცას, მოკლედ ამერიკის შეერთებულ შტატებს, იმასთან დაკავშირებით, როგორ წარმოუდგენია შტატებს ურთიერთობის გამოსწორება და თეთრი კი არა, ახალი ფურცლიდან ურთიერთობის დაწყება, რაც პრაქტიკულად წარმოუდგენელია, გეტყვით, იმიტომ რომ და სხვა კუთხით ვიტყვი, იმიტომ რომ თეთრი ფურცლიდან ვერ დაიწყება, თუ ახალი ფურცლიდან ვერ დაიწყება ურთიერთობა, რომელსაც დიდი ისტორია აქვს, ათეული წლებია შეერთებული შტატები ჩვენი მხარდამჭერია, ჩვენი სუვერენიტეტის, არაღიარების პოლიტიკის მთავარი წამყვანი ლოკომოტივი სახელმწიფოა, სუვერენიტეტის, ჩვენი დაცვის, ამერიკის შეერთებული შტატები რომ არა, რომ ვიცოდეთ, მაინც საქართველოს სახელმწიფო როგორც ასეთი დასრულდებოდა 2008 წელს და აქ მარტო მე 6-ე ფლოტის შემოსვლა არ იგულისხმება, აქ იგულისხმება მათ შორის ჩვენი შეიარაღებული ძალების მოხსნა და საერთაშორისო მისიიდან და გადმოსროლა საქართველოში, აქ იგულისხმება ცის ჩაკეტვა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ის სამხედრო ჰუმანიტარული ოპერაცია, რომელიც დაიწყო შეერთებულმა შტატებმა, პრეზიდენტმა ბუშმა პერსონალურად და არა მხოლოდ პრეზიდენტმა ბუშმა, არამედ მისი გუნდის წევრებმაც, იგულისხმება გეიტსი, იგულისხმება კონდოლიზა რაისი, სხვები. ეს 2008 წელია, რუსეთს რასაკვირველია, მაშინაც უნდა თბილისის აღება და საქართველოს სახელმწიფოს დასრულება, ისევე როგორც უნდა ასე მაგალითად უკრაინის სახელმწიფოს დასრულება, რაც არ უნდა ილაპარაკოს ახლა პეტერბურგსა თუ სხვა ქალაქში პრეზიდენტმა პუტინმა კონკრეტულად დონბასთან დაკავშირებით. ეს სხვა და ძალიან მნიშვნელოვანი თემაა ამასობაში და ეს მნიშვნელოვანი იმ დროს, როდესაც ირაკლი კობახიძე მარკო რუბიოს ტყუილში ადანაშაულებს, ტყუილის წარმოთქმაში, ტყუილის თქმაში ადანაშაულებს, ვაშინგტონი არ დადუმდა, არ გაჩერდა და ძალიან საინტერესო გადაწყვეტილება
მიიღო ვაშინგტონმა კერძოდ და მე აგიხსნით რაც მოხდა ზუსტად პარალელურად ხდება ეს კერძოდ ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის წარმომადგენელთა პალატის შეერაღებული ძალების კომიტეტმა ოფიციალურად დაარეგისტრირა დაამტკიცა შესწორება 2027 წლის თავდაცვის ავტორიზაციის აქტში და ეს ყველაფერი რასაკვირველი იმის გამოც მოხდა რომ მეგობარი აქტი გააჭედილია მაინც ასე ვიტყვი მიზეზსა და მიზეზთა გამო ზედა პალატაში და ახლა უკვე სხვა სტრატეგიით მოქმედებს არა მხოლოდ კონგრესმენი ვილსონი, არამედ სხვებიც, რომლებიც მხარს უჭერენ საქართველოს სუვერენიტეტს. კერძოდ ითქვა 2 ან 3 ძალიან მნიშვნელოვანი შესწორებებში, ნათქვამია 2 ან 3 მნიშვნელოვანი რამ, კერძოდ სადაზვერვო მონაცემების შეგროვება საქართველოსთან დაკავშირებით 2026 წლის თავდაცვის აქტი ავალდებულებდა ეროვნული დაზვერვის დირექტორს და პენტაგონს ზუსტად შეესწავლა თუ რამდენად ღრმად აქვს შეღწეული რუსულ და ჩინურ საჯაშუშო ქსელებს საქართველოს თავდაცვასა და უსაფრთხოების აპარატში და აქვთ შეღწეული ეს ვიცით ნამდვილად იმიტომ რომ სუსის ხელმძღვანელიც კი რუსულ პოლიტიკას ატარებდა ყოფილ ხელმძღვანელს გულისხმობდა დღევანდელზე რა გითხრათ დიდ გაგახაროთ არ ვიცით ჯერჯერობით მაგრამ ეჭვი რომ ისის რუსულ პოლიტიკას ატარებს ან გაატარებს საკმაოდ დიდია და მეორე თავდაცვის უწყებაშიც გასაკვირველია არიან შეღწეული რუსული ისე რომ შეიძლება მინისტრმა ჩიქოვარმა არც იცის ეს ყველაფერი რუსულ სპეცსამსახურებს და კარგი კვლევა არატაბლიაშვილის ან რომელიმე სხვა ჟურნალისტის არამედ სწორედაც რომ ამერიკის შეერთებული შტატებიდან კარგი კვლევა და კარგი დასკვნა გარდაულად აუცილებელია იმისთვის რომ გავიგოთ და საქართველოს მოსახლეობამაც გაიგოს ინფილტრირებული რამდენად არიან რუსები ანუ საქართველოს მტრები ასე უნდა ვთქვა ჩვენთვის უმნიშვნელოვანეს უწყებაში თავდაცვის უწყებაში აი ბელარუსში ჩვენ ბევრად უკეთეს მდგომარეობაში ვართ მაგრამ მაინც ბელარუსში პრაქტიკულად ბელარუსები ვეღარ მართავენ საკუთარ თავდაცვის უწყებას და აკი ამიტომაც ღიად ხუჭერს მხარს ბელარუსი როგორც სახელმწიფო უფრო ზუსტი რომ იყო მისი არა სტანდარტული კი არა შლეგი ლიდერი კიდევ ერთი შლეგი პატარა დიქტატორი ლუკაშენკა რუსეთის შეერაღებულ ძალებს და რუსეთს ვინც ის და გამოვაყენებინებს კიდეც საკუთარ ტერიტორიას უკრაინაზე ან ლიეტვაზე ან პოლონეთზე თავ დასასხმელად მეორე ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს შესწორება გულისხმობს საქართველოსადმი შეერთებული შტატების მომავალი სამხედრო დახმარების და ამერიკელები ჩვენ გვეხმარებიან სამხედრო გვეხმარებოდნენ და გვეხმარებიან სამხედრო თვალსაზრისით და გვეხმარებოდნენ უპირობოდ და მოკიდებლად იმისა რა ხდებოდა ჩვენს ქვეყანაში ახლა უკვე ამ შესწორების თანახმად ამერიკელები ჩვენ დაგეხმარებიან ოღონდ გარკვეული პირობებით და კერძოდ უფლებებს უკავშირდება ადამიანის უფლებებს და უკავშირდება ეს ყველაფერი შენ არ ღვევ ადამიანის უფლებებს ცემე ჟურნალისტები ცემე რიგითი მოქალაქეები დააპატიმრე ტროტუარზე დგომისთვის მათ შორის მოქალაქეები უფლებადამცველების მოქმედების არეალის შეზღუდე გააუქმე არასამთავრობო ორგანიზაციები გარკვეულზე მაღალი ალბათობით ან გარკვეული ალბათობით ქიმიური იარაღი გამოიხედე მოქალაქეების წინააღმდეგ ჟურნალისტები და არა მხოლოდ ჟურნალისტები პოეტები და არა მხოლოდ პოეტები დააპატიმრე პოლიტიკოსები ციხეში გყავს გამომწყვლეული და მე მთხოვ რომ მე ხა სამხედრო დახმარებით დაგეხმარო თან ეჭვი იმის თაობაზე რომ რუსები არიან ინფილტრირებული მათ შორის შენს თავდაცვის უწყებაში საკმაოდ მაღალია და აქედან გამომდინარე მე ამას აღარ გავაკეთებ ვიდრე არ მეტყვი პასუხს იმასთან დაკავშირებით კვალიფიციურ სწორ დემოკრატიულ პასუხს არ გამცემ იმასთან დაკავშირებით რატომ ხდება ეს ყველაფერი შენთან ანუ რატომ ირღვევა ადამიანის უფლებები ამაზე ლაპარაკობენ ევროპელებიც ამაზე ლაპარაკობენ ამერიკელებიც და შენც უნდა გამცე პასუხი უფრო ზუსტად ჩვენ გამოვიძიებთ და დავდებ დასკვნას რომ ეს ყველაფერი არის უკანონო აქამდე საქართველოში დემოკრატიული უკუსვის წინააღმდეგ შეერთებული შტატების რეაგირება ძირითადად სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადებებით შემოიფარგლებოდა ახალი მექანიზმით ამდებულების და ებულების თავდაცვის ბიუჯეტში შეტანით კონგრესი აგზავნის სიგნალს რომ შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის მომავალი სამხედრო თანამშრომლობა ერთობლივი წვრთნები მათ შორის და ჩვენი უსაფრთხოების და თავდაცვის უნარიანობის თავდაცვის გარანტია იყო მათ შორის ეს ერთობლივი წვრთნები
ერთობლივი წვნები და ამერიკული თავდაცვის დახმარება სამართლებრივად იქნება დაკავშირებული იმასთან, თუ როგორ ეპყრობა თბილისი პოლიტიკურ პატიმრებს ყველას მიხეილ სააკაშვილიდან დაწყებული ბოლო პატიმრით დასრულებული მეთქი ვიტყვი ასე კიდევ ბევრი რამ არის რამდენიმე რამ არის ამ ყველა ამ შესწორებებში გათვალისწინებული და მათ შორის სახელმწიფო დეპარტამენტისადმი დავალება მოდის ვიხდიბარებ ვიკითხავ თქვენი აზრით რამდენი დრო აქვს ბიზინა ივანიშვილს რომ საქციელი გამოასწოროს წინააღმდეგ შემთხვევაში მარყუჟი მისი ზემოიმერული კისრის გარშემო დავიწროვდება და მე არ მინდა ვთქვა რომ რაღაცა ფატალური შედეგი ელის ძიმე შედეგი ელის ბიზინა ივანიშვილს ვინმე ბრახა აწკაპლის და ჩაწკაპლის სადმე შეერთებულ შტატებში ან ევროპაში შეერთებული შტატების რომელიმე სამხედრო ბაზაზე მეთქი ამას არ ვამბობ ხაზგასმით ვამბობ მაგრამ ამ შემთხვევაში თუ ბიზინა ივანიშვილი კვლავაც არაადეკვატური იქნება როგორიც იქნება ჩემი ვარაუდით გარკვეულზე დიდი ხნის განმავლობაში მაინც ამერიკის შეერთებული შტატები კიდევ უფრო გამკაცრდება და გავბედავ და ვიტყვი რუსეთიც გასწირავს ამ აგენტს რომელმაც ვერ შეასრულა ყველაფერი რაც რუსეთისაგან ქონდა დავალებული რამდენი ხანი გაწელავს ბიზინა ივანიშვილი პროცესს ბევრი ფიქრობს რომ ბიზინა ივანიშვილი გააძლებს ის ყისმათა კაცია ის იღბლიანი კაცია მე ასე არ მგონია მიუხედავად იმისა რომ მეც ვფიქრობ რომ ბიზინა ივანიშვილი მაქსიმალურად გაჯიქურდება ჩემი მოსაზრებით ბიზინა ივანიშვილი გაჯიქურდება ივლისის, აგვისტოს, სექტემბრის, ოქტომბრის კარგი წლის ბოლომდე გაჯიქურდება მაგრამ მე იზოლებული იქნება დაუთმოს ქართულ საზოგადოებას პირველ ყოვლისა და მე უკვე და პარალელურად ამერიკის შეერთებულ შტატებს ანუ დასავლეთს რომელიც კიდევ უფრო მძიმე განცხადებებს გააკეთებს უთუოდ საქართველოსთან დაკავშირებით საქართველოს ხელისუფლებასთან და ქართულ ოცნებასთან დაკავშირებით და სანქციები გარედან ხოლო აქციები მოხვება შიგნიდან და ეს აქციები მე მგონია მაინც იმედი მაქვს რომ მრავალრიცხოვანი იქნება რამდენი ხანი გაძლებს ბიზინა ივანიშვილი კარგი არ მინდა ამ კითხვაზე პასუხის გაცემა შეიმოსაზრებით წლის ბოლომდე თუ გაკაჩავს და მე უკვე დათმობებზე წავა თუმცა სხვები ვარაუდობენ რომ 2 თვეში 3 თვეში შეიძლება 2 კვირაში 3 კვირაში ბიზინა ივანიშვილი შეცვლის ქცევას შეცვლის საქციელს არ მინდა ამ თემაზე საუბარი ერთი პასაჟიც გეხსოვებათ ამ 3 დღის წინ ცოტა სასაცილო რამ თქვა ირაკლი გობახიძემ თქვა რაც შეერთებულ შტატებს და რაც მამას უნდა ის მოხდება საქართველოში ისე განვითარდება პროცესები რომ ამ ყველაფერს გაიგებთ შეერთებულ შტატები იგულისხმება ლევანდელი ხელმძღვანელობა მაგრამ მამა რატომ წამოსცდა ეს სიტყვა გავიგეთ რომ ირაკლი გობახიძე ვერ ენას კებილს ვერ აჭერს ეს გასაგები ამბავია გასაგებია რომ ამოხეთქა მისმა დამოკიდებულებამ მისი არაბიოლოგიური მაგრამ ისეთი დამფუძნებელი მამის შესახებ მიმართ ბიზინა იგულისხმება ვის იგულისხმება იმ კაცს ხო არა ახლა ყაზბეგის ქუჩაზე რომ გადაადგილდებიან გასაკვირველი არ უგულისხმია პუტინი მიუხედავად იმისა რომ ვინიცის და ხამხამობით პუტინი გაცილებით ხშირად ეს იზრდება ვიდრე დამფუძნებელი მამა ბიზინა ივანიშვილი მიიჩნევს რა პუტინს უფრო ძლევამოსილ პირად ვიდრე ძლევამოსილთა შორის ძლევამოსილ ბიზინა ივანიშვილს ვინც შაქმნა ირაკლი გობახიძე პაპუაშვილი სხვები დიახ ბიზინა ივანიშვილი იგულისხმება მაგრამ რატომ წამოსცდა ამ კითხვას ჩვენ ვერ მოპასუხებთ იმიტომ რომ ენას კბილს ვერ აჭერს მაგრამ აქ მნიშვნელოვანი არის ჩემი მოსაზრებით მთელი წინადადების საკითხვა რაც მამას უნდა რაც შტატებს უნდა და რაც მამას უნდა ისე იქნება და მამას როგორ უნდა არ ვიცი ახლა როგორ უნდა მაგრამ როგორ შეიძლება მოუნდეს თუ ყუჟი მარყუჟი მისი ზემოიმერული კისრის გარშემო დავიწროვდება ანუ ბიზინა ივანიშვილს როგორ მოუნდება ღმერთმა უწყის კი არა ბიზინა ივანიშვილმაც არ უწყის მეთქი ასე ვიტყვი ან ბიზინა ივანიშვილმა უწყის ღმერთმა უწყის და ოჯახის წევრებმა კი არ იციან ოჯახის წევრებმაც კი არა თუ გობახიძემ არ იციან
მაგრამ შეიძლება ბიზინა ივანიშვილს სულაც არ უნდოდეს. აი ეს სიტყვა თუ მაინც და მაინც აუცილებელია ამ სიტყვის წარმოთქმა არ უნდოდეს, მაგრამ იძულებული იყოს რომ გადადგას თავარი და პრინციპული ნაბიჯები, რომელთა შორისაც კი იშვიათად საუბრობთ ხოლმე ამ თემაზე, მაგრამ მაინც რომელთა შორისაც ძალიან არანაკლები მნიშვნელოვანია საკადრო გადაწყვეტილებების მიღება. მე სულ ვამბობდი იმას, რომ ბიძინა ივანიშვილმა პოლიტიკურად უნდა დაკლას ხსენებული ირაკლი გობახიძე. ეს ახალ იმპულსს მისცემს საზოგადოებას. ოდნავ უკეთესი მდგომარეობა იქნება. თუ მით უფრო დანიშნავს ტექნოკრატ ვინმეს თავრობის თავმჯდომარეს, რომელიც მოამზადებს საკანონმდებლო ცვლილებებს, საკანონმდებლო ინიციატივები ექნება, კანონებს გააუქმებინებს მეორე მურთხკაც შალვა პაპუაშვილს პატიმრებს გამოაშვებინებს მესამე მურთხკაც ყაველაშვილს და ასე შემდეგ. ხო, ამგვარი პრემიერ-მინისტრი უკეთესია რომ გვყავდეს ჩვენ და არა ისეთი შეშლილთვალებიანი, როგორიც არის ირაკლი გობახიძე. ბიძინა ივანიშვილი კიდევ ერთხელ ვიტყვი, ამ გადაწყვეტილებას მიიღებს ადრე იქნება თუ გვიან, იძულებული იქნება რომ მიიღოს. ბევრი ვარაუდობს რომ ეს მამა ბიძინა ივანიშვილი ამ გადაწყვეტილებას მიიღებს, ასე მაგალითად ივნისში, მეც მიფიქრია ეს, მეც მიჩქვამს ეს, მაისიც კი დამისახელებია, ივნისში, ივლისში, აგვისტოში, სექტემბერში, ბევრი ამბობს რომ სექტემბერს არ გასცდება. მე მაინც მგონია რომ შეიძლება სექტემბერს გასცდეს, მაგრამ ბიძინა ივანიშვილი რაც უფრო გაწელავს პროცესს, მით უფრო მძიმე იქნება მარხუში შეერთებული შტატებიდან, იმიტომ რომ საქართველოს არავინ დაჰკარგავს, რომ ვიცოდეთ, არავინ მიატოვებს, არავინ ჩაუტოვებს რუსეთს და რაღაცა ვახსენე რუსეთს, რომელიც მარცხდება მიუხედავად იმისა, რომ კიდევ ერთი ან შლეგთა შორის უშლეგესი პუტინი დღემდე ამბობს, რომ მე პუტინი ვარ და არ შევხვდები ზელენსკის. რუსეთი იგებს ამბობს, რუსეთს ჯერ არ გამოუყენებია საკუთარი შესაძლებლობების პირობიდან რაღაც 15 თუ 20%-იც კი თქვენ არ იცით რა მაგრები ვარ. რუსეთი აგებს ამბობს, ბიზნეს ამისი არ სჯერა, მაგრამ მოდი ვიტყვი ასე. დააჯერებენ, გარდაუვალია, არ დაუტოვებენ ბიზნეს საქართველოს, ხოლო საქართველოს კი არ ჩაუტოვებენ, რუსეთს არ ჩატოვებენ რუსეთში, მათ შორის იმიტომ, რომ რუსეთს რომელიღაც ეტაპზე არ მოეპრიანოს რევანშის აღება კავკასიის ორ დანარჩენ უკვე ხსენებულ სახელმწიფოზე, ფაშინიანზე, რომელიც როდის არის არჩევნები ხვალ იგებს პროცესს კი არა არჩევნებს, ფაშინიანზე, რომელიც პროცესსაც იგებს სწორედ წლის ბოლომდე, იმიტომ რომ რეფერენდუმია, მე რუსეთს ახალი ჰიბრიდული ოპერაციების განხორციელების სურვილი და შესაძლებლობა ექნება ამ დარჩენილ თვეებში წლის ბოლომდე, აგვისტომდე განსაკუთრებით და მერე უკვე დეკემბრამდე და ალიევზეც ვინც ის დაგაიწევა რუსეთი, თუმცა ცხვირს ისევე დაარტყავს აზერბაიჯანში თუ ამას გააკეთებს, როგორც დაარტყავს კი არა, როგორც არტყავს ის ცხვირს უკრაინაში და უკრაინაში რუსეთი რომ მარცხდება, ობიექტურები თუ იქნებით, თქვენს უნდა აღიაროთ. ბიზნესს უნდა ემსგავსებით, ბიზნესი ამას არ აღიარებს. მიზეზთა გამო პირველ რიგში ისიც რატომ, იმიტომ რომ არ უნდა რუსეთის დამარცხება. ნახვამდის.